Iris ჩვენება მინდა და მეგობრებო. Ეს არის ჩემი სანსირკის დაბანილი თმა. ხედავთ, არ ეტყობა დავარცხნილი, მაგრამ ხედავთ თან თითები როგორ გადის, დავივარცხნე. საერთოდ დაბანის წინ სულ ვარცხნი, დაბანის მერეც ვივარცხნი, დილითაც ვივარცხნი, მაგრამ ჩემი თმა არის ეგეთი. ბევრჯერ თქვენი. და მახსოვს ერთხელ მაღაზიაში ერთმა ქალმა მითხრა, რომ ისე რა ქვია, ასე რატო გეჯავრება, თუ ახალგაზრდებს თმის დავარცხნა. გაშტერებული ვიყურებდი, ვერ გავიგემეთ კიდა, მომკიდა თმაზე ხელი, ასე რატო გეზარება, თუ ახალგაზრდებს თმის დავარცხნა. და მეუთხარი, შენ ახალ მომკიდევე თმაზე ხელი, მაშინ ეს გაუსვითითები და გადი ბოლომდე თქო. ნახა, თითები ჩვეულებრივად გადიოდა, უბრალოდ აი ეგეთი თმა მაგდა. ამაზე ხუჭუჭა თმებიც არ იმარა, ხო ვერ იტყვი ადამიანი და ხო ყველას ვერ კადრებო თმის დავარცხნა გვეზარება. მაგრამ არ დამწყაგული მეთქი, რომ ვერ ვიტყვი, ძალიან დამწყაგული. ეხლაც მუშაობს მაგ ქალი იმას წვრილმანებში. წალენჯიხაში, რა თქმა უნდა. მერე აღარ შევდიოდი მაგასთან მაღაზიაში, იმიტომ რომ ძალიან დამწყვაგული, რომ რატო მაინც და მაინც ჩემი თმა ხა დაუარცხნელი თქო. ხო დედა, ის გეგაზობას თმის დავარცხნა და სავარცხელს დაატარებს და ივარცხნის. მოდი აბა დედა, მოდი დედა. ვითომ ივარცხნის დედას? რა სკივა დედა რომ მიატყე, ლოგინს მიატყე, არაფერი არაფერი, რაც კოპი გაქდა არც არაფერი. მოკლედ მეგობრებო, ის სიტყვა მინდოდა გითხარით, მოგიყვებით მეთქი, მოგიყვებით მეთქი ცალკე ვიდეოში. ესე იგი, მე კოდი რო არ მომდიოდა და რო არ მომდის, ჩემმა გამომწერმა ხატი, ხატი აი ესე უწერია, მოგესალმები ხატი, ამ გოგომ მიწერა. გითხარით, ვისაუბრე წინა ვიდეოშიც ერთ ბლოგერს, თუ დაგაინტერესებთ ნახეთ თქვენც და უყურეთ, ძალიან კარგი ბლოგები აქვს და ძალიან, აი როგორ გითხრათ, ძალიან კარგი გოგოა, ანანას ვლოგები თურქეთიდანაც უწერია, მგონი, თუ არ ვიცი მარტო ეგ წერია თუ თურქეთიდან, ეცადეთ ნახეთ. ახლა ვიდეოს ვაერთიანი, მაგრამ მაინც შეისრება, მგონი, და გაჩვენოთ როგორც უნდათ ნახოთ. ხო იცით, მე ლინკი და რამე რომეები ამდენი რამე არ ვიცი. აი მეგობრო, ეს ლაივი ქონდა მაშინ, აი ეს გოგოა და ისა კიდევ ნახო ვიდეო. აი ეგრეა, კამერაა ჩემი აქეთ, ანუ სოფს როცა ვიღებ და რაღაცა მაშინ არ აჩვენებს კარგად. ანანას ვლოგები, აი ეგრე უწერია. რა მაგარი რაღაცა უწერია, სჯობს სიმართლისთვის იყო დევნილი, ვიდრე იყო ფარისეველი. და მართლაც მეც მას ვფიქრობ, დამიჯერეთ და ჩემი სიმართლე ის, რომ შივიც ლაპარაკი ბევრს არ მოსწონს, მაგრამ არ ამუშავს, რაც არის ეგარი. და კიდე არ მიყვარს, აი სასტიკად არ მიყვარს, როცა მე ხომ ლაპარაკობ აგერ ვიდეოში კონკრეტულ ერთ ადამიანზე, მიმიკებით გამორიცხულია, არ დავილაპარაკებ პირდაპირ, შემიძლია რომ იმ ადამიანს მიუმართო და მიუმართო კიდევაც თუ დამჭირდა, დამაცადეგოდე, დედი იყავი.
ხო და ისი თქვა მეტოდა ანას მიწერა ჩემმა გამომწერმა რომ ეგეთი პრობლემა აქვს ჩემზე რომ მაგის კომენტარიც ნახეთა ისე კარგად ისე კარგად აქ მინაწერი რომ არ ვიცი რა ძალიან დიდი მადლობა ხატი შენ და ძალიან გულს მიხარებთ მე თქვენ ყველა რომ ეგეთები კარგები განსაკუთრებულები მყავხართ ჩემი გამომწერები ესე იგი ანა შემომეხმიანა მე იქითაც შევეხმიანე მგონი იქითაც მიწერე მაგრამ შემომეხმიანა რა დამირეკა წუხელ მანამდე ცვლაპარაკეთ ჩვენ მაგრამ წუხელ დამირეკა ნახან მე ჩემი არის არაფერი არ ვიცი არც პაროლი ვიცი არც საერთოდ არაფერი უბრალოდ მე ვიღებ ვიდეოებს შეყვანილი აქვს ჩემ ტელეფონში მოხასეს ყველაფერი და შენილია დავდო და აი ამას ვაკეთებ თორე არაფერი ამარხის მე არ ვიცი არც პაროლი არც არაფერი მაგალითად მე და მუხრანი რომ დავშორდეთ წამართვე სახს შეულები ვარ ხმერთანაც ხომლო ხოდა ანა შემომეხმიანა წუხი მუხრანი სახში რო იყო ეგრე ვიდეო თვალით დავიწყეთ თუ როგორი შევსებული მქონდა მე Google AdSense-ი ბევრი შეცდომები და ბევრი რაღაცა არც შევსებული არ გქონია Google AdSense-დან მომდიოდა მესიჯი რომ საგადასახადო ინფორმაცია სჭირდებოდათ ჩემგან რომელიც მე არ მქონია შევსებული და ყველაფერში დამეხმარა ანა წუხელ და ვიდეო თვალით ვაჩვენე თვითონაც იქიდან თავის იმას ალბათ გადახედა როგორ ქონდა შევსებული და ეგრე შევავსეთ როგორც იქნა ეს ახლა კი უნდა დაველოდო ხუთ ჯერ მაქ უკვე კოდის მოთხოვნა გაგზავნილი ეხლა კიდე ორ დღეში მუხრანი მეუბნება რომ ორ დღეში იწურებ აისვა და კოდის გაგზავნიდან მერე სამეკვირა რო გავა შეგიძლია თავიდან მოითხო მაგრამ რამდენჯერ ითხოვან კოდს ეგ არ ვიცოდი მე ასე რომ ორ დღეში შემეძლია ვითხის მერე აი დავაცადე დედიკო ლაპარაკო მოვალ და მივხედავ ორი დღის მერე შემილია რომ მოვითხოვო კოდი. შეიძლება კოდის მოთხოვნა არ გაიგზავნოს და პირდაპირ სკრინი გაიხსნას, იმიტომ რომ ჟანამაც მითხრა, რომ სკრინს გაგიხსნის და პირადადაც დაუსკრინავ და ასე შემდეგ, მანანიკომაც იგივე მითხრა, რომ შეიძლება კოდზე მოთხოვნა არ გაიგზავნოს და აი ეგრე დაგემართოს და მიჩენია ეგ გაიხსნას ეგ ველი და გაგზავნო ჩემი პირადობის მოწმობის სკრინები და მეშველოს რა. ძალიან ძალიან დიდი დიდი მადლობა ანას ძალიან აი როგორ გითხრათ ადამიანი არ მეგონა ეგეთი ძალიან შინაური და ძალიან ახლობელი არის რა რაღაცნაირად ანუ გეტყვით მე რას გეუბნებით ახლა მაგას გეტყვით დედა ბიჭო ბიჭო დედიკო შიგნით მიდევს კექსი და გამი ჭდება. შედი. მამა მეგობრებო. ანუ რას გიყვებოდით? როცა ადამიანს ვიცნობ, ანუ გავიცნობ ხოლმე, გინდა შორიდან იყოს და გინდა ასე, ხო იცით რომ ურთიერთობები რაღაცნაირად, აი როგორ გითხრათ. ზოგი უფრო სხვანაირად გიყვარდება, ზოგი უფრო სხვანაირად. ანუ მე მაგ ეგეთი შემთხვევა, რომ ჩემ ცხოვრებაში არ ვიცი რანაირად და როგორ და ანუ მაგასაც ვერ ხსნი, მაგრამ ზოგ ადამიანზე ვარ, აი როგორ დამოკიდებული იცით? აი არ ვიცი, ძალიან მიყვარს ხოლმე და მეც ვერ ხსნი. ჩემი ძლის დედა მაგალითად მაიკო ისე ახლოს იყო ჩემთან, აი როგორ გითხრათ, ძალიან როგორც დაქალს, ძალიან ახლობელს, აი ძალიან ახლობელი არის ეხლაც ჩემთვის ძალიან მიყვარს. რა არის დედიკო? რა გჭირს? კაი, გაგიკეთებ ჩხილებს მე. ჩხილში აქ რაღაცა და ის არ მოსწონს. როგორ დაიცვალა მაიკო?
იმდენად ვერ ვეგუები მე მაგის სიკვდილს. იმდენად და იმდენად ანუ ვერ დავეტირე და ვერ გავცეხი ტირილით, ანუ როგორ გითხრათ რა, რაღაცა იმის გრძნობა მაქვს რა. ანუ არც ჯერა რომ მოკვდა და არ მინდა იმის დაჯერება და აი როგორ გითხრათ ვერ ხსნი და მაგასაც ძალიან ახლობელი არის ჩემთვის ეს მაიკოც. ეგრე არის ჩემი ხათუნა წოლაია, დედა ჩემის მამიდაშვილი. ძალიან აი როგორ გითხრათ აი დედასავი თუ რო იტყვიან ეგრე მიყვარს ძალიან. ანუ პროსი დასავით არ ვიცი როგორ გითხრათ, ისე კარგად ვიყავი, ისე კარგად ხათუნასთან ცხოვრობდი ბინაში მე როცა მუშაობდი. ან ხანგასაღები მქონდა და მარტო მე ვიყავი, ხან ხათუნა იყო და ისე. იმიტომ რომ ძალიან ჭიხიდან ხამის 12-ის ნახევარზე მე სახლში ვერ წავიდოდი მანქანა რამე რომ არ იყო. და ხამე ჩვენთან სამეგრელოში არ დადის მარშრუტები და რაღაც. ამიტომ ახლობელი, ყველაზე ახლობელი და ჩემნაირი მაგალითად, რომელთანაც მე კარგად ვიგრძნობი თავს, იყო მხოლოდ ხათუნა და მაგასთან მოვინდა მე დარჩენა და მასთან შემეგა უკუღ მაგაცვია. უნდა გადმო უნდა გაიხადე და თავი. აი ეგრე ვიცი, ადამიანზე მიჯაჭვრობა. გაიღვიძა ჩემ მაგო. ხო და მაგას ვამბობ, აი რაღაცნაირად შენი რო გახდება ადამიანი. მესმის, გაიღვიძა, კაი რა ვქ. აი ისეთ რაღაცნაირი შეგზება მაქვს ხოლმე თუ ადამიანს გავიცნო მე. როცა გავიცნო. თუნდაც ტელეფონიდან თუ როგორ წინდა რა, არა აქვს მნიშვნელობა. შეიძლება თვითონ არ კონდეს ჩემს მიმართ ეგეთი გზობა, მაგრამ მე მაქვს და მე ძალიან მსიამოვნებს სიმართლე გითხრა, მაგრამ როდესაც ადამიანისგან მაგალითად იგივეს შენ ვერ იგზობ, კი გულდასაწყვეტიან, მაგრამ მთავარია ძალიან ცუდი რაღაცა არ გამიკეთოს და მაგასაც შევეგუები ხოლმე. ასე რომ ანი გახდა რაღაცნაირად ჩემთვის აი შინაგანად ახლობელი ადამიანი, მივხედო. ხო და მოკლედ მეგობრებო, არის ეგეთი, ამას უკვე მომეცი არ დამიკარგო, ამას უკვე ვაგრძელებ აგერ კექსის გამოცხობის მერე მეგობრებო. ჩაწერა უფრო ადრე და უწყე ამისი კექსი ცხებოდა, ეხლა კიდე არა გაუშვი, გოდემ აი ეს დატოვა მხოლოდ, დანარჩენი სულ შეჭამა. ხო და იმას გიყვებოდი მეგობრებო, ძალიან ახლობელზე, ანუ როცა გრძნობა გეუბნება ეგეთის, რომ არის რაღაცნაირად შენი ადამიანი, ეს ადამიანი თუნდაც ახალი გაცნობილი, იმ წუთში გაცნობილი და ასე შემდეგ. ანი მე არ ვიცნობდი, ვუყურებდი კი, მაგრამ იშვიათად ხო იცით, აქეთ ჩემს იმას ხედავთ რა თქვენს, რომ არასოდეს არ მაქვს დრო და თუ მე ვინმეს ვუყურებ, აი ბავშვების სიცოცხლეს გეფიცებით, სამ საათამდე მე არ მძინავს და ეგ იმიტომ, რომ ხამე ხო საქმე მაქვს რაღაცა გავაკეთებ და მე რო დავწვევი კომენტარებს მინდა რომ ვუპასუხო და თან რომელიმეს რო ვუყურო და მარტო რომელიმეს არ ვუყურებ, ვუყურებ რამოდენიმეს, მაგრამ თავიდან ბოლომდე ვერ ვუყურებ, იმიტომ რომ ვიცით თქვენ ვიდეოები არის ზოგი 30 წუთამდე ზოგი რაღაცა და ანუ ამდენი დრო არა მაქვს. პირველი ვახერხებ რომ უცებ კომენტარებს უპასუხო და დანარჩენი მე სხვებს ვუყურო. ასე რომ ანისაც გადავავლები ხოლმე თვალს, მაგრამ აი ეხა უფრო ხშირად ვუყურებ. ძალიან მომეწონა. აი იცით თქვენ რომ მე ამას გულწრფელად ვამბობ, ყოველთვის დაფიცება არ გინდა მეუბნებით, მაგრამ კიდევ ავიფიცებ, მაგრამ ბავშვებს აი ბავშვებს ისე ვიფიცები, რომ მართლა ძალიან მომეწონა. ადამიანს არ ეცალა, მაგრამ მაინც დამით, მოი ნახევარ საათზე მეტი ალბათ მაგას ვაკეთებდით.
დრო დამითმო. ძალიან დიდი უღრმესი მადლობა ანი, შენ გაიხარე და ძალიან კაი გოგო ხარ. აი ასევე ალმა ვიწყდება. მე არავისი არაფერი არ მავიწყდება, მეგობრებო. მახსოვს ქალბატონი ნანასგან რომ ჩემთან ხართ ბევრი გადმოსულები და ძალიან მიყვარს ქალბატონი ნანა. ასევე მანა ნიკო ძალიან. აი ეგენი არიან, მაგრამ რა არ მიყვარს შემოკარგებო. აი იმედი ამას სწორად გამიგებთ. მე არ მიყვარს ეხა რომელიმე დაუწერო რომ თქვენ მარტო ამას ამდენს იყურებთ მე და ასე და ის არ მიყვარს. მე არავის შედარებებს არ მოკეთებ და თქვენ კარგად ვიცით რომ მე არასოდეს არავის ვახსენებ ჩემს ვიდეოებში და თუდად ხო საერთოდ მითუმეტეს, მაგრამ როცა საჭირო იქნება ხოლმე მაგაშორის ერთმანეთთან ცუდი ლაპარაკები, მაგრამ როცა საჭირო იქნება ხმებთან უკნას კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ალბათ ვერაც ათქმინმა ყოველთვის პირში მიყვარს ლაპარაკი და ასე რომ დამალვები მითუმეტეს არ მეხერხება და მიმიკებით საუბარი მითუმეტეს მე არ მიყვარს. ასე რომ გამორჩეულად ეხა არავის არ გამოგარჩევ, თითმის ყველას ვუყურებ. გეტყვით აი აგე ნინისაც ვუყურებ, ანის ხო ვუყურებ, ნანას ვუყურებ, მანანიკოს ვუყურებ, ჟანასაც ვუყურებ, მარის ვუყურებ. ეხლა ახალი გოგო დამემატა, მე ვლოგერი ყოფილა, ისიც მგონი მასაც ანი ქვია, მაგასაც ვუყურებ. აი მე დამატესავით არ დამავიწყდეს, ვუყურებ რა კიდე რამოდენიმეს და თქვენ წარმოიდგინეთ მე ცხოვრებსაც ვუყურებ, რომ მე მაინტერესებს კერძები ხოლმე და აი ამის გამო მაიკოს დასურა ეგრე უწერია, მაგასაც ვუყურებ. მოკლედ რა, არავის არ გამოვარჩევ. უბრალოდ კონტაქტი ვისთანაც მაქ, ეგ არის მანანიკო, ნანას, აი სულთავიდან თორე მე ფეისბუქიც არ მაქ და მერიდება კიდევაც და ვერ ვთხოვ, ამიტომ კომენტარებშიც იშვიათად ჩანვარ მაგასთან რომ უყურებ ვიდეოებს, რომ არ მინდა რომ რამე ისე უხერხულად, რა ვიცი, მერიდება ხოლმე. ხო და ესე, ასე რომ მე რომ ვინმე არ მომწონდეს ეს არის არ ვუყურებ. ეგ ასე და იმასაც არ დაუწერე ხა არის და ვერ ვიტყვი რომ ვაიმე მარტო შენ ხარ კარგი და ასე და ეგეთები არ მიყვარს. მომკალით არ მიყვარს. ეგ ყველასი ინდივიდუალურები ვართ და ეგ არის ჩვენი უფლება და ჩვენი ნება, ჩვენ ვისაც მინდა იმას უყურებთ. ხო გასაგებია, მაგრამ ეხა შენ ეგ მოგწონს და ვიღაცა თუ არ უყურებ და რო არ უყურებ ეგეთი ადამიანი როგორ უნდა გალანძღო, ხო? აი ეს მინდოდა რომ მე არის ეხა ამ დროს რამდენი ხანია უკვე მიხარია კიდევაც რომ ჩვენ არ მოსულა არც ერთი ცუდი კომენტარი და აი ძალიან დიდი მადლობელი ვარ იმ ადამიანებისაც ვისაც შეიძლება უნდოდა და არ დამიწერა ცუდი. ხო ანუ ეხა სხვაგან გადავედი და არ მინდა რომ ის გამომჩეს რისი თქმაც მინდოდა და რის გამოცდა გავაგრძელე ამ ვიდეოს ჩაწერა. მინდა რომ გადი გოგო ვიდეოს მართლოს. ტელეფონი იტენება გოგო, თან იტვირთება ვიდეო დედი. ახა გავბრაზდები, აი შენეს. უყურე ამას დრანცა. გადამავიწყდა ხმე თუ შემო. ოდო! მეგობრებო, ესე ხართ ჩემსავით ვინმე? რამდენ ვიდეოს გადავიღებდი, რამდენ ეგენი რომ არ წუწუნებდნენ სულ. ცხელა საშინლად. ხო, ანუ სიკეთეები არ მოიწდება. სიკეთეს ეძახი იმასაც აბარა არის, როცა არავის არ გაუკეთებია და ქალბატონმა ნანამ ეგეთი სიკეთე გამიკეთა ისეთი, რომ ცხოვრებაში ბავშვების სიცოცხლეს ვიცავარ, მე არასოდეს ეგ არ დამავიწყდება და
იმედი არა მესაშვალება მომეცემა იმდენი რომ ცოტა რამით მაინც შევძლო ვინმესგან გამი იმის სიკეთით გადახრა. იმედი აქვს მე მომეცემა რამე საშვალება და მექნება და ნახოთ ნახავთ თქვენც როგორ წავა ჩემი ცხოვრება და ჩემი ამბები. გამეთი შამი მეჭირა უშნოთ. მოგეთ ესე მეკობრებო. ყველა ვლოგეს ვუყურებ. აი რაც ჩამოვთვალე და ვინც ჩამოვთვალე. ყველას გულ შემატკივრობ, რა თქმა უნდა. ვუი ნუკი დამავიწყდა, ნუკი მაპატიე ჩემო კარგო, ნუკისაც ვუყურებ. კიდე ვუყურებდი ლიკუნას, მაგრამ არ არის ეხა ამ ბოლო დროს და არ ვიცი რატომ. კი ძალიან მაინტერესებს მაგის ამბები, ხო კარგად არის და ყველაფერი. და ეს იყო და ეს მეგობრებო. მართლა გულით ყველას გულ შემატკივრობ და ყველას მიმართ აი როგორ გითხრათ, კარგი გულით ვარ განწყობილი და იმედია საერთოდ ყველა ეგრე ვიქნებით, ყველა ერთმანეთთან. კიდე ვიღაცას უყურებ. გადავავლებ ხოლმე ბაჩოს ვლოგებს თვალს. და აი მართმევს ღმერთო ჩემო, რა გინდა შვილო? ადა არის მეგობრო. სენი ესერი. ჩემია, ხო. სენი სენი და სი. კია. ასევე. ჩემი გამომწერები. ოდენი. ვინც მიკომენტარებ. აი. ოდენი ოი და. როგორ მიხარებთ და როგორ სიყვარულით მესწრაფული არიცით, მართლა არიცით. ძალიან სიამოვნებს თითოეული თქვენგანის კომენტარი. აი ძალიან სიამოვნებს. გოდე გეგა. გეგა შეეშვი მანქანას დედიკოქთ ხო? გეგა. გამოდი. ასე რომ არავინ არ ყოფილა გამორჩეულები, ყველანი მიყვარხართ ძალიან ძალიან. მოვიკითხავ აქედან ჩემს საყვარელ გოგოს საბერძნეთში, ჩემს დობილსაც საფრანგეთში. ნელა კაი ჩემ მეგობარს ბოლნისში მოვიკითხავ, სალინა კვარაცხელიას მოვიკითხავ. თათია ჩანგელიას და ნანა ჩალაღონია იყო მგონი გვარად მოვიკითხავ სუყელას. მოგლე და რამე არ მინდა რომ გამომჩეს. ყველას მოვიკითხავ. მე არ მოვიწყდება არაფერი. სკლეროზი მაქვს, მაგრამ შემხსენებელი ჩემი ქმარი მყავს. აი მართლა გეუბნებით, რომ არაფერს არ მოვიწყდეს, რომ რამე შემხსენებელი მყავს. ყველა ძალიან დიდი მადლობა, რომ იწერთ ჩემს არხს. მილაიქებთ, მიყურებთ და იმედი აქვს სიამოვნებით ჩემი ყურება და ჩემი ვიდეოები ყურება. მაპატიეთ, დღეს არის პირველად, რომ მე ამდენი ხანი მაცვია და ესე ვარ. მაგრამ შემოგვიწევა. ხა მე გოდერთი მოვდივარ, ნუ აბრახუნებ. კარი ჩაუკეთა გეგამ და მიხედო ხა ამათაც. კიდე ვაჭამო რამე. რა ვიცი, მგონი 1-2 საათი გავიდა, ხო? მალე მოხედავ თუ მოვარ, ამ უნდა დავახოდრო, თორემ მომკლავს. მოკლედ დროებით აბა ჩემო კარგებო, ტკბილებო, გემრიელებო და იცოდეთ რომ ყველანი მახსოვს ძალიან მეხარ თან ხარ.